в соединении видеошеуйсяубрать имазе, რომ небесмери Т кардакнествствус, რომელიც ER-დან расхаос ER-ში. Там одი барем მიуцеროთ თავისი альтернаტიული სახეც, რაც, ну, ამ матриცის მოქმედება არის რაღაც X ვექტორზე. А и с эти кардакневствус, турме ძალიან ბერჯერ უნებურად მოგვიზებნია ისეთი ვექტორები, რომლებიც აკმაყოფილებენ ესეთ პირობას, რომ მათზე როცა ვიმოქმედებთ кардакნით эффекти იქნება, і що убраво Дизні гамраулдебіян рагаца скаларზე, ха? Да, вткіт, რომ ასეთი ვექტორები, ანუ ვექტორები რომლებსაც ამას აკმაყოფილებენ, სახელად იწოდებიან როგორც საკუთრივი ვექტორები და CD-ზედაც მრავლდება ეს ვექტორი, არის საკუთრივი ფ მნიშне лоба. ახლა გასაგებია რომ გავარკვიეთ ესენი ვინარიან და რომ მაჩვენო რაღაცა ნამრავლიან გარდაქმნან ვექტორი ვიცნობ არის თუ არა საკუთრივი ვექტორი და საკუთრივი მნიშვნელობა რომელიცაც ვიცნობ მაგრამ მეტი მინდა გავეკო ახლა მინდა გავეკო როგორ უნდა ვიპოვო საკუთრივი მნიშვნელობა ან რა პირობა ადევს ამ матриცას ან ვექტორს ან რამეს რომ არსებობ საერთოდ ასეთი ვექტორი ან საკუთრივი მნიშვნელობა. მოკლედ მინდა გავერკვიო უფრო უკეთ ამაში და ამიტომ დავწეროთ ესე იგი. გვინდა როგორც ვთქვით საკუთრივი ვექტორი აი, რა აკმაყოფილებს აი ამ პირობას, საკუთრივ ვექტორი რომ ერქვა საერთოდ, რომ გარდაქმნის матриცა გამრავლებული ამ ვექტორზე იგივე უნდა იყოს, რაც რაღაცა ლამბდა გამრავლებული ამ ვექტორზე. ახლა პირველი შეიძლება გაგახსენოთ ნულოვანი ვექტორი, ხო? ანუ აი ვეს რომ უდრიდეს ნულოვანი ვექტორი, ან ნულოვანი ვექტორი უდრიდეს ვეს, მაშინ ეს დააკმაყოფილებს ამას. დააკმაყოფილებს, მაგრამ არ გან hủyლება ნულოვანი ვექტორი საკუთრივ ვექტორად, ერთი იმიტომ, რომ არაფერში gehmareba არ გაძლევს საინტერესო ბაზის არ არანაირი ინფორმაცია არ გმატებს და მეორე განუსაზღვრელი არის რა იქნება მისი შესაბამისი საკუთრივი მნიშვნელობა, ხომ? ანუ ნული რომ ჩავსვა აქ, ლამდა რაც გაგიხარდება ის იყოს მაინც სამართლიანი იქნება. ასე რომ r განიხილება v ვექტორის ნულოვან ვექტორთან ტოლობა საკუთრივ ვექტორად. ანუ ნული არ განიხილება საკუთრივ ვექტორად. ამიტომ როცა ვამბობთ რომ გვინდა საკუთრივი ვექტორი ვიპოვოთ, ან რა პირობა უნდა დააკმაყოფილოს v ვექტორმა, ასევე r უნდა იყოს ნულოვანი. ესე იგი ნულოვანი ვექტორს არ უნდა უთრიდეს, ხომ? გააკეთე მაში მე მოდი ავდგეთ და ორი ამ ხარეს გამოვაკლოთ ახლა ამ ა матриცა ჯერ ვ ვექტორი, ესე იგი, მარცხნივ გვექნება ნულოვანი ვექტორი, აქეთ გვექნება ლამბდა ჯერ ვს - ა ჯერ ვ. ახლა გავвихცენოთ რომ შეგვიძლია ნებისმიერი ვექტორი, ჩავწეროთ როგორც ერთეულოვანი матриცა ამ განზომილებაში გამრავლებული ისევ ვ ვექტორზე. მაშინ მოდი აი აქ ვს გადავწერ ეგრე, ესე იგი, მექნება მეც ასე არა, ლამბდა ჯერ ი ჯერ ვ ვექტორი - ა ჯერ ვ ვექტორი. უდრის ნულოვანი ვექტორს. ახლა დააკვირდით რომ გვაქვს ეს არის რაღაც матриცა რეალურად, ხო? ესეც არის матриცა და ამათი სხვა უუდრის ნულს матриცას აქვს განრიგებადობისთვისება, ანუ შეგვიძლია ეს გადავწეროთ შემდეგნაირად, матриცულ ამრავლებს და ასე შემდეგ. შეგვიძლია გადავწეროთ ეს როგორც ლამბდა ჯერ i n-s a გამრავლებული v-ზე უუდრის ნულოვან ვექტორს. ახლა გავიაზროთ რომ ეს არის უბრალოდ რაღაცა матриცა, აი B ვთქვათ, B-dawar ვთქვათ, ხო? ანუ აქ განტოლება გვიწერია Bjer V = 0-ს, აი ესეთი განტოლება. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ V ვექტორი ეკუთვნის 0-ს, აი ამ აი ამ матриცის, ხო? ეს არის რაღაცა матриცა, როგორც ვთქვი, ეს ეს არის матриცა გამოკლებ, матриცას მინუს матриცა, უბრალოდ, ხო, მეტი არაფერი. ეხლა დაუკვირდით ესეთ რაღაცას. vezit tavidan möt kuits rom arunda iqos nolis toli da amdros ekutnis aiam matritsis nulisivtses eg nishnas rom nulisivtse aiam matritsis aiam svaobis matritsebis aris aratrivialuri aratrivialuri ანუ ცარიელი ნულ სივრცი არა რომელშიც მარტო ნული შევიდოდა ნულოვანი ვექტორი ხო? ანუ გავიხსენოთ ზოგადად ნულ სივრციში რა არის? ნულ სივრცი ამ შემთხვევაში B მატრიცის რას წარმოადგენს? ეს არის ერთობლიობა ვექტორების, ერთობლიობა იმ ვექტორების, რომლებიც B გამროვებული X-ზე უდრის ნულოვანი ვექტორს, აი ამას აკმაყოფილებენ. და მე ვამბობ, რომ მხოლოდ ნულოვანი ვექტორი კი არ არის თურმე ახლა აი ამ ნულო წულსის წევრი, არამედ კიდე რაღაც ვექტორია, რომელიც ნულოვანი არ არის, ესე იგი, არატრივიალური წევრი გააჩნია აი ამ ნულ სივრცეს. არატრივიალური წევრი თუ გააჩნია ნულ სივრცეს, ეს რას ნიშნავს? მოდი გავიხსენოთ ესეთი დებულება. რაღაცა დე მატრიცის მატრიცის, ანუ ვიღაცა მატრიცის სვეტები წრფიواد დამოუკიდებელია. კიდე პლია, მხოლოდ მაშინ თუ დემატრიცის ნულ სივრცე არის ტრივიალური, ანუ ცარიელი, ანუ შეიცავს მარტო ნულოვან ვექტორს. ესე იგი, ლამდა i n -- a მატრიცა უნდა შეიცავდეს წრფივად დამოკიდებულ სვეტებს. ხო? აუცილებლად უნდა შეიცავდეს ცრფივად დამოკიდებულ სვეტებს, იმიტომ რომ ეს არქმა ოფიილება, იმიტომ რომ ხედავთ რომ აი ამ матриცის ნულ სივრცე არატრივიალურია, აქედან გამომდინარე არ არის ეს матриცა შევრნებადი. და აქედან გამომდინარე დეტერმინანტი ამ матриცის უდრის ნულს. ხო? გავიხსენოთ ეს. რა ვიცით? ვიცით რომ თუ მინდა რომ რაღაცა матриცა იქო შეbrunebadi მისი დეტერმინანტი არანულოვანი იმჭირდება რომ იყოს. ესე იგი მე რა დავaddWidgetე ახლა? ანუ ამ წუთას რა დავaddWidgetეთ ჩვენ? დავaddWidgetეთ რომ 2 2 გვაქვს სიტუაცია სადაც აი ასეთი მატრიცის დეტერმინანტი არის 0 მაშინ შეიძლება რომ გქონდეს ისეთი ვექტორი რომელიც დააკმაყოფილებს ამ პირობას და იქნება საკუთრივი ვექტორი. ანუ როanneer შეგვიძლია ვთქვათ ერთი ის რომ თუ არსებობს რაღაც ლამდები, რომლებიც აი ამ დეტერმინანტს, ანუ რომელ რომელიც გამოიწოს რომ აი ამ დეტერმინანტს ხონდეს ნულოვანი. უბრალოდ ამ матриცას ხონდეს ნულოვანი დეტერმინანტი, მაშინ იარსებებს ისეთი ვ-ვექტორი, რომელიც დააკმაყოფილებს აი ამ განტოლებას და პირიქით ასევე, ასევე პირიქითაც შეგვიძლია ვთქვათ, თუ არსებობს ვ-ვექტორი, რომელიც აკმაყოფილებს აი ამ განტოლებას, მაშინ აუცილებლად ერთსა OBS-ით ლამბდა, რომელიც გამოიწოს რომ აი ამ матриცას ქონდეს ნულოვანი დეტერმინანტი. ესე იგი, მოდი, ესეთი საბლო დასკვნა გავაკეთოთ ამ ვიდეოსთვის. ა ვ-vector-ი ტოლია ლამბდაჯერ ვ-vector-ის, აი ეს სამართლიანია არანულოვანი ვ-vector-ის, ვექტორებისთვის. репис twist machine там холод машин роცა детермінанти ай ось эти матриці ламда и n - a удрис нульс ახლა შეიძლება იფიქროთ რატომ არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი დასკვნა ну кай ха გასაგებია რომ ай машин срулდება роცა ეს ხდება მაგრამ მე რა მე ის რომ ახლა შეგვიძლია ай ამისი ამохсна და ვიწყოთ და აકેდან პირდაპირ ვიпоვით ლამბდა საკუთრივ მნიშვნელობებს, რომელსაც მომდენო ვიდეოში გავაკეთებ.